ნაციონალური მოძრაობა უკრაინაში გენოციდის აღიარების თაობაზე პარლამენტში დადგენილებას არეგისტრირებს, როგორც პარტიის თავმჯდომარე ნიკა მელიამ დღეს გამართულ ბრიფინგზე თქვა. დადგენილება იქნება პოლიტიკური შეფასება ბუჩაში ნანახმა დარწმუნა თუ არა ქართული ოცნება, რომ უკრაინაში ნამდვილად არის გენოციდი. ეს უნდა გახდეს მორიგი ლაკმუსის ქაღალდი ბიძინა ივანიშვილისთვის, იგივე შალო პაპუაშვილისთვის. ეს ბუნებრივი არ იქნება იურიდიული და სამართლებრივი დეტალების გამორკვევის პროცესი. ეს იქნება პოლიტიკური შეფასება. ან კი, ან არა. ან ნანახმა ბუჩაში დაარწმუნდა ქართული ოცნება, რომ იქ ნამდვილად არის გენოციდი, ან ისინი ამ ყველაფერს უარყოფენ. ელია, კაცი, რომელიც პარლამენტიდან გავიდა, პარლამენტში აინიცირებს დოკუმენტს. Ну, წარმოიდგინეთ, რამდენად კომიგურია უკვე მათი მდგომარეობა, რომელიც მომგვრელიც აღარ არის, ну, აბსოლუტურად მძიმე მდგომარეობაში არიან დღეს ისინი. ჩვენ თვით რომ არც ერთ მათ საგარეო პოლიტიკურ რეზოლუციას არც განვიხილავთ. იმიტომ რომ ყველაფერი არის მიმართული ერთი და იგივე მიზნისკენ, ეს არის საქართველოში მეორე ფრონტის გაჩაღება. ამას ჩვენ არ დაუშვებთ, ბომი ვისაც უნდა და საქართველოში, ის არის დღეს ციხეში და იქნება დიდხანს კიდევ ციხეში.